ესეთი გამოცხადებაა, როდესაც ხდება და აი რო ვთქვათ, რომ დედამიწაზე, მიწის რაღაც ტერიტორიაზე დედაღვთისმშობლის ფეხის დადგმა მოხდა. ესეთი არის ძალიან იშვიათი შემთხვევები და ეს ადგილი აი დღევანდელ დღეს შეიძლება ჩვენი ურწმუნოების გამო ან რამის გამო არ არის ესეთი პატივდებული არ არის იმდენად. ეხლა ეს სხვა ნებისმიერ ქვეყანაში, ქრისტიანულ ქვეყანაში რო ყოფილიყო ასეთი რამე, ეს ადგილი განსაკუთრებულად გარკვეულწილად პატივი მიეგებოდა მას. და ჩვენთან შეიძლება ბევრმა არც კი იცის, რომ ეს ასე არის და ამიტომ რაღაც გარკვეულწილად ალბათ უნდა მიექცეს უფრო ყურადღება იმასაც, რომ აი ესეთ ადგილზე, სადაც დედაღვთისმშობლის გამოცხადება ხდება, მას განსაკუთრებული პატივის მიგება სჭირდება. ეს მადლიანი ადგილი არის, ისედაც ჩანს შემდგომში, რომ შიომღვიმის მონასტერს მრავალი დარბევაც და წინააღმდეგობაც განუცდია.